kaç tane? Flowiness, man kan be banki dan puli dagomatebines ro 2004 ze dabla aruna iqoso, imitoro autsilebelia o khalkhistvis ese 2004 ze 2005 ianebi, 8 ianebi, 10 ianebi iqides bicheba. Elementaruli samushalo khomodat. Ariqo chveni interesebshi, man kan valis damateba 15-20000 sageba. Qavda transporti litis daudiodit. Mara gina tu ara una shetsvalot. Შეგვაფლევინეს, ბანკანები შეგვაფლევინეს და დღეს გვეუბნებიან, არაო, ყვითელი უნდა შემოვიყვანოთ, რატო მაინდამაინც ყვითელი კაცო. გაირკვა, რომ ეს ტენდერი გონივრული ვადით უნდა გადავადდეს, იმიტომ რომ აი ეს დღეში ვარ სულ ყველას აი 95%, 98% ყველას ბანკის ვალია. ყველას პატარა შვილები ყავს და ყველა ვჩებით ფაქტიურად ყველა ვჩებით უსახკაროთ, იმიტომ ბანკი ჩვენ არ გაგვაჩერებს. ჩვენ ხო გონა იმოცნების იმედი, რომ ეს თავრობა რაღაც ჩვენ გარკვეულ ნაბიჯებს გადმოდგან საკეთილდღეო ჩვენ გარკვეულ ნაბიჯებს გადმოდგანდნენ ჩვენთვის ხო ეს არის კეთილდღეობა და ეს არის ოცნება რიგი ხო არა გონივრული ვადით გადავადება აი თქვა რომ მაგალითად თქვა რომ ეს მანქანები ხო არის საჭირო ეს მანქანა იმას შევიძენ ხო ნუ ვიცოდეთ ხო ეხლა ბანკი და მე რო ფულს გამოვიტა მე ხო იმედი უნდა მქონდეს რომ ამ გარკვეულ დროში თანხას დავფარავ ხო ეხლა მე იყო გამოაცხადეს თქვენს რომ უკნაში განაახლოთ პარკი ხო შევიძინეთ 2005-იანი აგე რახნა 2005-იანი 2000-იანი რაღაც ევროპული სტანდარტის ბანკანები ხო გვითხრეს ასე და გამოვიტან ბაკი და ფული ეხლა იძახიან არაო რატო არაო ვერ გავიგე რა რითი ჯობია ის ყვითელი მანქანა ამ მანქანას რითი ის არის თურქული ხლამი ეს არის ევროპული ტიპის მანქანა ხო რატო მაინც და მაინც ის ყვითელი? აი რატო? აი უბრალოდ მე თუ არ არის სადამე მივდივართ ეს იმას მიგვანიშნებს რომ ვიღაცა მონოპოლისტი არის დაინტერესებული ხო?